Ministrebis 4 წლიანის საქმიანობის ათვლა უკვე დაიწყო. Რა გეგმები აქვთ, რა შეცვლიან თავიანთ უწყებებში, რა მიმართულებით იმუშავებენ აქტიურად ამ დროის განმავლობაში? Ჩვენ აღნიშნული კითხვებით ოთხივე მათგანს მივმართეთ. ვისთვის რა იქნება პრიორიტეტული, ნახოთ სიუჟეტი. მოსახლეობისთვის ჯანდაცვის ხარისხიანი სერვისის მიწოდება, ბაზრის მოთხოვნებზე გათვლილი ახალი პროგრამები და ღია ურთიერთობისთვის მზაობა. აჭარის ჯანდაცვის ახალი მინისტრი ამბობს, რომ 4 წლიან საქმიანობას ამ პრინციპზე ააგებს. დაწყებული და დაანონსებული საქმეების უკეთ შესასრულებლად ზაალ მიქელაძე მოადგილის შერჩევას სამინისტროს მოქმედი გუნდიდან აპირებს. გეგმებს და ამოცანებს ეს იმდენად ერთიანა სახელმწიფოებრივი მიდგომით პრიორიტეტი ამ ქვეყნისთვის. Სწორედ მოსახლეობის ჯანმრთელობაზე და სოციალურ მდგომარეობაზე ზრუნვა, რომ ჩვენ მზადა ვართ უპასუხოთ ყველა ამ გამოწვევას. მოადგილის შტატი, სადაც ვაკანტურია და აქედან გამომდინარე დაინიშნება მოადგილე და ვეცდებით, რომ ავირჩიოთ სწორედ სისტემიდან ეს ადამიანი. განათლების სფეროს ხარისხობრივი ზრდა სტრატეგიულ დოკუმენტში გაწერილი ამოცანების შესრულება, ეს კი მინისტრთა კაბინეტში კიდევ ერთი ახალი სახის სამომავლო გეგმების ნაწილია. ინგა შამილიშვილი სამინისტროში საკადრო გადალაგების საჭიროებაზეც საუბრობს. ხარისხობრივი ზრდა, რაც ჩემთვის, როგორც განათლების სფეროს წარმომადგენლისთვის, არის მთავარი მესიჯი და ეს არის მთავარი პრიორიტეტი. არის ალბათ რაღაც გარკვეული ინფრასტრუქტურული გადალაგებები საჭირო, რაც არანაირად არ გულისხმობს არანაირ ადამიანური რესურსის ვთქვათ წვლილებას. რეგიონის ეკონომიკურ გაძლიერებას, ინვესტიციების მოზიდვას, მეტი კაპიტალური და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას გეგმავს კიდევ ერთი მინისტრი მომდევნო 4 წლის განმავლობაში. სამოქმედო გეგმაში აუცილებლად იქნება მთის მაღალმთიანი აჭარის განვითარება. თქვენ იცით, რომ მომავალ წელს ვიწყებთ პრეზიდენტოდ მნიშვნელოვან ღონისძიებას, ეს არის მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირება. შესაბამისად იწყება ახალი ეტაპი მთის კურორტების განვითარებისა. ჩვენ გეგმავთ კურორტო ღომას განვითარებას და ასევე მწვანე ტბის მიმდებარე ტერიტორიის განვითარებას. მუნიციპალიტეტებისთვის ახალი აგრარული ფუნქციის მინიჭება, სარეალიზაციო პუნქტების, სასათბურე მეურნეობების, აგროპარკების მოწყობა. დაწყებულ პროექტებს ბოლომდე მიიყვანს ლაშა კომახიძეც, მას მინისტრობა ხელმეორე დანდეს. კომისიებზე, განხილვებზე ჩვენ უბრალოდ ჩემს ვერ წარმოდგენილი იყო ძალიან დეტალური გეგმა, თუ რის გაკეთებას ვაპირებ შემდეგი 4 წლის განმავლობაში. წარმოდგენილი იყო აჭარის სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია, რომელსაც მე ხას უსმენ, ეს არის რეალიზაციის ალტერნატიული სისტემის შექმნა, რომელიც ბიზნესს ისახავს ერთხელ და საბოლოოდ მოაგვაროს ფერმერებისათვის სასოფლო სამეურნეო პროდუქციის რეალიზაციის პრობლემა. ასევე მუნიციპალიტეტებისათვის ახალი აგრარული ფუნქციების მინიჭება. ინგა შამილიშვილმა, ზაალ მიქელაძემ, რამაზ ბოლქვაძემ და ლაშა კომახიძემ მინისტრების პორტფელები 4 წლით ჩაიბარეს. ახლა მოადგილეების შერჩევის დროა. მათ მინისტრების წარდგენის შემდეგ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე დაამტკიცებს.